PowerPoint karaoke თბილისში მეორედ გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში სტარტაპერებს, განსხვავებული პროფესიის ადამიანებს და სტუდენტებს ტერმინალში გართობასთან ერთად PowerPoint-ის ტრადიციული პრეზენტაციები ელოდათ. PowerPoint karaoke, რომელიც 2006 წელს ბერლინში შეიქმნა, ხელოვანებსა და მწერლებს საერთიანებს. ღონისძიებები მსოფლიოს ბევრ ქალაქში იმართება. ის გაძლევთ საშუალებას ჩვეულებრივი ორშაბათი სულ სხვაგვარ დღეთ აქციოთ, ნაკლებ სტრესულად და მეტად მხიარულად. ასევე გაქვთ შანსი გაიცნოთ და შემდეგ შეეჯიბროთ ადამიანებს, რომლებიც შესაძლოა თქვენი თანამოაზრეები იყვნენ, ასევე განავითაროთ პრეზენტაციების უნარი. Titeuli prezentaciis shemdeg jiuri da auditoriis tsevrebi spikereb sam kitkhvas usvamen temasdan dakavshirebit ghrmatsodna saciro ar aris mtavaria spikerma pasukhis anda prezentaciis dros improvizatsiis unari gamoavlinos. Demna gvastaliam sheukera es kostyumi ra shavtetri. Da ak patrashetsdoma tseria ro panda chams rats